რატომ დაეცა ასე მალე ქვეყანა? რატომ არ იყო წინააღმდეგობა მიუხედავად ამ ხელა ჩადებული რესურსისა, როგორც სამხედრო თვალსაზრისით, ასევე სხვა მიმართულებით? მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ალბათ უნდა ითქვას ის, რომ შეერთებული შტატების მხრიდან გაწეული დიდი დახმარების, თანადგომის და მათ შორის ადამიანური ფინანსური რესურსების ჩადების მიუხედავად, სამწუხაროდ ავღანეთის ხელისუფლებას არ აღმოაჩნდა პოლიტიკური ნება იმისთვის, რომ შეექმნა, რაც ყველაზე მთავარია, შეექმნა სახელმწიფო ინსტიტუტები და სწორედ სახელმწიფო ინსტიტუტების არარსებობამ ან ქაღალდზე არსებობამ გამოიწვია ის, რომ ავღანეთს მოიხსენიებენ როგორც ეგრეთ წოდებული failed state-ი, ანუ ვერშემდგარი სახელმწიფოს ერთ-ერთი კლასიკური მაგალითია, სადაც ხელისუფლება იბრძვის მხოლოდ საკუთარი კეთილდღეობისთვის და არა საკუთარი მოსახლეობისთვის და საკუთარი მოქალაქეების კეთილდღეობისთვის და უკეთესი მომავლისთვის. სამწუხარო მაგალითია იმ ხრივ, რომ მხოლოდ სიტყვიერად იყო პროდასალურად განწყობილი ავღანეთის ხელისუფლება, რეალურად კი სულ სხვა მიზნები და გეგმები ჰქონდა, პირადი კეთილდღეობა და მეტი არაფერი. არ იყოს ქვეყანაში ასევე უზრუნველყოფილი სასამართლოს დამოუკიდებლობის თემა, საკითხი და საბოლოო ჯამში ამან გამოიწვია სახელმწიფოს ჩამოშლა, მათ შორის ჯარი ჩამოიშალა. ჯარშიც უკვე თვეების განმავლობაში ხელფასებს ვეღარ იღებდნენ იმ კორუფციული სისტემის გამო, რომელიც სამწუხაროდ შეიქმნა ავღანეთში და ყველაფერმა ამას საბოლოო ჯამში გამოიწვია ჩამოშლა მთელი სისტემა და სახელმწიფოს მოშლა. ძალიან მოკლედ თქვი. მოლოდინებთან დაკავშირებით, რა მოლოდინი შეიძლება იყოს იმასთან დაკავშირებით, რომ მეტნაკლებად შეიძლება ქვეყანაში ვითარება დასტაბილურდეს და არ იყოს ეს ძიმე საზოგადოების მოდერნიზებული ფენისთვის, რომელსაც საერთოდ სხვა მოლოდინები ჰქონდა, ხო, ქვეყნის მომავალთან დაკავშირებით? მომავალი იქნება საკმაოდ ძიმე ავღანელი ხალხისთვის, განსაკუთრებით ალბათ ქალებისთვის, იმიტომ რომ როგორც ჩანს იქნება შარიათის კანონი, სადაც ქალების უფლებები იქნება საკმაოდ შეზღუდული, მოდი ასე ვთქვათ. ამიტომ არის, რომ მოსახლეობა გარბის ავღანეთიდან, დღეს 100,000-ობით ადამიანი გარბის ხმელეთით, 1,000-ობით ცდილობს ნახეთ დრამატული კადრები აეროპორტიდან გაქცევას, ცდილობს თვითმფრინავების საშუალებით, საჰაერო საშუალებით. ყველა ცდილობს გაიქცეს, არავის არ სურს ცხოვრება ისეთ გარემოში, რომელსაც თალიბანი პირდებათ და თალიბანის პირველი მმართველობის დროს ნახეთ როგორ მოქმედებდნენ ისინი, რას ისასტიკით ეპყრობოდნენ ისინი ადამიანებს. რა უნდა გააკეთონ ადამიანებმა? ალბათ რეცეპტი არ არსებობს, მაგრამ დარჩა ამ საზოგადოების იმ ფენას, რომელსაც უნდა უფრო თავისუფალ ქვეყანაში ცხოვრება მოკავშირე. ძალიან ცოტა არის პროცენტულად იმათ რაოდენობა, ვისაც ეს თავისუფალ საზოგადოებაში ცხოვრება უნდა. უფრო მეტად სურვილი არის, უფრო მეტად ვიდრე რეალობა, იმიტომ რომ მოქალაქეების უმეტესობამ, როგორც ჩანს, თალიბანის მიმართ გამოამჟღავნა სიმპათია, იმიტომ რომ თალიბანი 20 წლის განმავლობაში ვერ დაამარცხეს, რომ არა მოქალაქეების მხარდაჭერა ის ვერ შეძლებდა ამ ქვეყანაში არსებობას. ასე რომ დიდწილად ეს ავღანური საზოგადოების ბრჭყალებში დამსახურებაცა, რომელიც არ აღმოჩნდა მზად თანამედროვე სახელმწიფოს შესაქმნელად, თანამედროვე ცხოვრების წესის მისაღებად. აი, გასვლის შესახებაც მინდა კითხოთ. ისინიც კი, ვინც გასვლას ემხრობოდნენ, გარკვეულწილად კრიტიკულად აფასებენ ფორმას და დროს ამ გასვლის. თქვენ როგორ ხედავთ მათ შორის ბაიდენის ადმინისტრაციის წვლილს ამ ყოველივეში? ნუ, ეს ბაიდენის ადმინისტრაციის დროს არ იყო ეს გადაწყვეტილება ტრამპის და მიღებული და უბრალოდ ბაიდენმა ეს აღარ შეცვალა, ამიტომ მე არ მესმის ეს ვიშვიში, რომელიც ატეხილი არის ბაიდენის წინააღმდეგ ტრამპის მომხრეებისგან, მათ შორის საქართველოშიც, და უფრო მეტად ეს ტრამპის გადაწყვეტილება. რეალურად არის ის, რომ ამერიკას აღარ უნდა თავის გადამხდელების ფარგლებზე შეინახოს სხვა ქვეყანა, რომელსაც ყველაფერი გაუკეთა იმისთვის, რომ ფეხზე დამდგარიყო და რომელმაც საბოლოო ჯამში ვერ შექმნა სახელმწიფო. ძალიან მოკლედ ესე.